გამარჯობა, თუ მეგობრებო, მოდით. თმოგლეთელი ინტერნეტ სივრცე არის გადაჭედილი ამ Rainbow Currency Ltd-ში რა. ეს Tesla Media-ს მსგავსი პროექტი არის. არანაირი მაინინგი და რაღაცა არ არსებობს. მაინინგი არის, როცა შენ იყინი აპარატურას და რაღაცას დადგამ და მე იქიდან დააწყებებ რაღაცა მონეტის ან ბიტკოინის ან რომელიმე კოინის გამომუშავებას. ესა მაინინგი. ასეთი საიტები, რომელიც თავაზობენ მაინინგს და ასე და ისე, ცოტა რა ვიცი, ჩემი მხრიდან, ჩემი პირადი გადმოსახედიდან ტროხა ბაზარი. ეხლა ვიღაცამ შეიძლება გამომიხდეს აქ დათქواس რა სისულელეს ამბობდა ასე და ისეო, იმიტომ რომ ეს ადამიანი შეიძლება კარგად შოულობს და იმისთვის ეს არ იყოს მისაღები, მაგრამ მოდი სიმართლეს თვალე გავასწოროთ, სულელი და უაზრო არც ერთი არ ავართ რა. და იქიდან გამომდინარე ჩვენც თვითონაც მივიღოთ გადაწყვეტილება რა, ვიღაცების მიდი უეჭველი ჩარიცხე და ამდენს მიიღებო ესა, ცოტა ისეთი თემა. სულ ყოველთვის თუ მითქვია, მითქვია სწორად როგორცა ეს. იმასაც ვიტყვი, რომ უფასად არავინ არ მოგცემს ამ პროექტ, ესეთი პროექტები შეიძლება წლები და წლები არ ცოცხლობდნენ, მაგრამ რამდენიმე თვე, ან 5 თვე, ან 4 თვე, ან 9 წელი შეიძლება იყოს. ამ პროექტს ისაკ პლუსი, რომ მინიმალური სენატანი არის, ანუ $10-დან იწખებ რასაც ქვია პროექტში მონაწილეობას. $10-დან იწખებ, ასევე შეიძლება დაარეგისტრირო ოჯახის წევრი, რომელსაც შეასრულებიებ მისიებს, აი ყოველდღიურ მისიებს, რასაც ქვია, და იქიდან რაღაცა დაგემატება. ეს იმ შე არ უნდა ყიდვა VIP-ს, ისე შეიძლება რომ მისიები რომ შეასრულოს ადამიანმა. ოღონ თქვენი ყიდვის მერე თავისთავად. როცა ყიდულობ $10, გაძლევენ $10 ამ მაინინგ ბანკანას გაძლევენ 2%. 2% არის 20 თეთრი. ამ დღეში $2. ანუ 30 დღეში არის $6. ძალიან ცოტა, რასაც რაღაც 40-50 დღე მაინც უნდა ამუშაო $10-ით, რომ შენი ჩადებული თანხა ამოიღო. ეხლა მე მქონდა ესეთი რაღაცა, ჩავრიცხე თანხა $10. კიდე ოჯახი წევრებიც მოვიწვია და ზოგმა კიდე ეს უფასოდ მიიღო და ყოველდღიური მისიებით უკვე $2-ზე მეტი მერიცხება. ანუ უკვე ავედი $30-ზე და განახებთ ეხლა. განახებთ ეხლავე რამდენიმა გამომუშავებული, ასე რომ ვთქვა. 60 და 60. აი აქ არის და აქედან შემიძლია მე გავიტანო ეხლა ამ წუთას ყოველი შეფერხების გარეშე $33 და 33 ცენტი. ესა ჩემი გამომუშავებული თანხა რა, ასე რომ ვთქვა. ამას გავიტან ნებისმიერ დროს. დაახლოებით 24 საათი ჭირდება, რომ დააჯდეს ანგარიზე. ისიც არ ჭირდება, გააჩნია რამდენი სიხშირით ხდება თანხების გატანა და იმის მიხედვით სტრაფა თუ ცოტა დროის გაწელებით ირიცხება ეს თანხი, მაგრამ ირიცხება, უეჭველი ირიცხება, იმიტომ რომ ჯერჯერობით მუშაობს ეს პროექტი და გადის უპრობლემოდ. ეხლა ჯერ კიდე დავაგროვებ თანხას, მე შეიძლება დავამატო $100 და $100 როცა დავამატებ დღეურად მივიღებ კეთრუთ ახლა 3%. დახედეთ. L1 დონე არის $100-დან $500-მდე არის ჩასარიცხვი. $100 როცა რიცხავ, ღებულობ 3%. 3% არის $3. ანუ დაახლოებით 40 დღეში ამოგაკ ჩადებული თანხა. 40 დღეც არ უნდა, 35 დღე ასე რომ თქვა, მაგრამ თქვენ თუ კიდე აქტიურობთ, კიდე მოიყვანთ ახალ ბიუზერებს ასე რომ თქვა, ანუ უფრო ოჯახის წევრს რა ვიღაცას ვერ დაავალებ, რომ გინდა არ გინდა და არც ოჯახის წევრსაც დაავალებ გინდა არ გინდა. სურვილის ამებ ვინც ამ პროექტში მიიღებ ნაწილებზე, იმისგან მიიღებ 8%. გეუბნებით როგორც არის ისე. რა თქმა ტყუილების თქმა, просто абсурдია. თუ მოყავს ადამიანი, გებულობ 8%. აი ასე არის ეს. ვისაც გაინტერესებს ასეთი პროექტი და ფიქრობთ, რომ გიღირთ ამაში ფული ჩადება, ჩადევით. თუ არ გაინტერესებს ეს პროექტი და ვიღაცა გეტენება და გინდა არ გინდა ჩარიცხო, მაგია აბსურდია, არ გააკეთოთ თავისთავად. თუ ფიქრობ, რომ
გიღირს ამ პროექტში ფული ჩადება, მაშინ ჩადე. თუ არა და არ ჩადო და всё, მორჩა დამთავრდა. დანარჩენს რაც შეეხება, მისიები ძალიან მარტივი არის აქ, ეს მაინინგ მანქანა ნაყიდი, აი მე მაქ პირველი სამთო მანქანა, პირველ სამთო მანქანაში მე დღიურად მერიცხება 70 ცენტი და პლუს კიდე მისიას ვაკეთებ, ჩემში შედიხარ და შემოწმებას აკეთებ და ყოველდღიურად ირიცხება 3-4 ცენტი, 10 ცენტი, 8 ცენტი და ასე შემდეგ რა, ეს მისიებიც უნდა შეასრულოთ რა. და ამ რეკლამებმა ხომ მომკლა რასაც ქვია, არ მინდა მეორე სიტყვა რომ გამოვიღან ურზელური და მაგით. ასე რომ მეგობრებო, თუ ვინმეს დაგაინტერესათ ეს პროექტი, ხო, და თუ გინდათ რომ ამნაირ პროექტში მიიღოთ მონაწილეობა, ჯერ ამ ვიდეოს მოუსმინეთ ბოლომდე და იმის მიხედვით მე გადაწყვეტეთ რა. იმიტომ რომ ეს არის ყველაფერი დროებითი პროექტები. თვე, 2, 5, ზუსტად არავინ არ იცის რამდენი თვე გაძლევთ, მაგრამ იმიტომ რომ ამას დაბალი პროცენტებია გაცემის, ეს საკმაოდ დიდხანს იქნება, ასე რომ ვთქვა. თუ დაგაინტერესა, მომწერე კომენტარი დატოვე და იმის მიხედვით მე რაცაც შემიძლია დაგეხმარებით, ანუ თანხი შეტანა იქნება თუ გარკვევა ამ პროექტში, თუ გიღირთ, არ გიღირთ, რავი, შეგიძლიათ კომენტარი დატოვოთ. ხო, რა თქმა უნდა, არანაირი უზარმაზარი თანხები ჩადება ამ დაგვარ პროექტებში, თორე კი არის აქ ბაზარი არა, აქ დონეები არის $1000, $3000, $10000 და $30000 და $30000 როცა რიცხავ 5% ღებულობ, მაგრამ ეგა მაგარი აბსურდი, $30000 ან $1000 ან 500 შარიცხვ. ყველაზე მაქსიმუმ რა შეიძლება ეგა $100 ჩაგდება, თუ არა გაქ ამაზე გართულება სიტყვაზე. თუ არა და ვაფშე არ დაანებეთ თავი. და დაიწყოთ $10. თუ ის გეშინიათ რომ მაგასაც დაკარგავთ, მაშინ საერთოდ არ ჩარიცხოთ და არ მიყვეთ ამნაირ რისკიან პროექტებს. მე პირადად ვარ ისეთი ადამიანი, რომელიც მასე რაღაცაზე ვრისკავ და არავის არ ვაბრალებ მე თუ რამეს დავკარგავ. ეგა ჩემი პირადი გადაწყვეტილება და არა ვიღაცისგან მიღებული ჩემ მაგევრად გადაწყვეტილება. ასე რომ თუ მოგეწონათ ამდაგვარი ვიდეოები, მე დავდებ რა პროექტში შეიძლება ჩადება, რაში არ შეიძლება, ეგ რა თქმა უნდა გადამოწმებულად დავდებ ყველაფერს. ეხლა ამიდან ფული გამაქვს და იქიდან გამომდინარე ღირს ჯერჯერობით ამაში რაღაცა მინიმალური ინვესტიციის გაკეთება. ასევე ბევრი ვიდეოები მექნება მონეტების განხილვა, რომელი მონეტა ბინანსეზე შეიძლება ყიდვა, რომელიც არ ღირს ყიდვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ვიდეო რო განვითარდეს და ბევრმა რო ნახოს, ზოგადად არა მარტო ეს ჩემი დადებული, აი მადლობელი ვიქნები, ვინც გააზიარებს ვიდეოს და ნუ რა თქმა უნდა მოიწონებს. კომენტარებს ვღებულობ ჩვეულებრივად, დაწერეთ და შევეცდები რაც ვიცი იქიდან გამომდინარე პასუხებიც გაგცეთ თავისთავად. აბა წარმატებები და ვიდეოს ბევრი მოწონებები და ბევრი გააზიარებები მეგობრებო. წარმატებები ყველას. და